ტაილანდის ქალაქ ბანგკოკში კვლავ დაძაბული მდგომარეობა, თუმცა ოპოზიციაც და მთავრობაც რადიკალური ქმედებებისგან თავს იკავებენ. ეს კადრები ტაილანდის დედაქალაქის ჩრდილოეთ ნაწილში გუშინ ღამითაა გადაღებული. ოპოზიციის მომხრეებმა ჯარისკაცებით სავსე მანქანებს ალყა შემოარტყეს, თუმცა არც ერთი მხარე აქტიური მოქმედებისკენ არ გადადის. წითელპერანგიანები აცხადებენ, რომ ხელისუფლება ოპოზიციის ბანაკის დაშლას აპირებს. 26 აპრილს მიღებული სასამართლოს გადაწყვეტილების თანახმად ქვეყნის პრემიერ-მინისტრს მიეცა უფლება ბანაკის შტურმით დაშლის ბრძანება გასცეს. 26 აპრილის საღამოს ადგილობრივი ტელევიზიების ეთერში ტაილანდის მეფე პუმიპონ ადულიადეტი გამოჩნდა. მეფეს ხელისუფლების მომხრეებიც და მოწინააღმდეგეებიც გულწრფელად სცემენ პატივს. მოხუცი მონარქი ახალგაზრდა მოსამართლეების ფიცს ისმენდა. მოსამართლეების წინ გამოსვლისას მეფეს ამჟამინდელი პოლიტიკური კრიზისი არ უხსენებია, თუმცა როგორც ანალიტიკოსები იხსენებენ, ტაილანდში მომხდარი მსგავსი კონფლიქტების დროს მონარქს ქვეყანაში სისხლის ღვრა არაერთხელ შეუჩერებია.